Ромат Амосил педагог, Шура Хасиас педагог Тадре, Чиатурис Мерис Мавалео Бишем Срулебел Багиви Модебадзем, Культурис Центрис Аромат Генлептан Эртат Миулоца. Шура Хасиам, Чиатурис Пирвел Саджаро Сколаши, Ормот Даатиц Эли Мушава. Там Сахурабул педагог, Гас Самахсо Росачукреби да дипломе бигада сцес. Хуэла Сусурвеб деда, ჯამრთელობას, კარგად ხოვნას, წინსვლას, გახარებას და უფალმა თავთავიანთი ოჯახები ბედნიერად ამყოფოს. ღმერთმა გაგაძლიეროთ, გაგამხნევოთ, უფალმა დაგლოცოთ ჩემო შვილებ. Დიდი მადლობა. დღევანდელი დღე მიულოც ჩვენ ჭიათურელ ღვაწმოსილ პედაგოგს ქალბატონ შურა ხასიას, დღევანდელი დღის სახით მინდა მიულოცო მთელ საქართველოს პედაგოგებს. Мертва жамтарата беднира тапрофот да ჩვენ ასეთი ღონისძიებებით პირიქით ისე გვახარებს რომ ნამდვილად სხვა ენერგიით ვიფსებით და ძალიან გაეხარდა ქალბატონ შურას ჩვენი დღევანდელი ვიზიტი და ასეთ ღონისძიებებს გავაგზავნებთ ყოველთვის. Чиатурис муниципалитетис сакребулоши დღეს რიგით მე-16-ეს ხდომა გაიმართა. Დღის წეს რიგით 9 საკითხით იყო წარმოდგენილი. Чиатурис муниципалитетис მერის გადადგომის ცნობად მიღება. Чиатурис муниципалитетис 2018 წლის ბიუჯეტით დამტკიცებულ გადასახდელებში მერის ბრძანებით შეტანილი ცვლილების ცნობად მიღება. Чиатурис муниципалитетис საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების სასყიდლით სარგებლობის უფლებით პირდაპირი განკარგვის წესით იჯარის ფორმით გადაცემის ობაზე მუნიციპალიტეტის მერისთვის თანხმობის მიცემა. Чиатурис მუნიციპალიტეტის ადგილობრივი გარემოს დაცვითი სამოქმედო გეგმის დამტკიცება. Чиатурис მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2018 წლის მე-4 კვარტლის სამუშაო გეგმის დამტკიცება. Чиатурис მუნიციპალიტეტის ფიზიკური და კერძო სამართლის იურიდიული პირების მფლობელობაში არსებულ თვითნებურად დაკავებულ მიწაზე საკუთრების უფლების აღიარების კომისიის ანგარიშის ცნობად მიღება. Чиатурис муниципалитетис сапатио мокалакис цодебис мисаничеблат черчеули кандидатебис дасамткицеблат цадгена. Чиатурис муниципалитетис территориазе авариули да хмели хеебис мочрис небартвис гацема да схва да схва. Схвадасква сакитхши аппаратис упросма депутатебс ацноба ром 2016-2017 წლის აუდიტის დასკვნის საფუძველზე საკრებულოში უნდა შეიქმნას სამუშაო ჯგუფი საკითხების შესწავლის მიზნით. Депутатებმა ყველა საკითხს მხარი დაუჭირეს. Დღეს მე წასაგებულებს ხდომაზე წარმოადგენენ კერძო საკუთრების არსებული მიწის ნაკვეთებზე საკუთრების უფლების აღიარების კომისიის 6 თვის ანგარიში და ასევე ადგილობრივი გარემოს დაცვითი სამოქმედო გეგმა, რომელიც წარმოადგენილი იყო ჭიათურელთა ასოციაცია ჭიათურელთა კავშირის მიერ. აღნიშნულ პროექტში ცლად არის საუბარი იმ საკითხზე, რომელიც ყველაზე უფრო მეტი პრობლემა წარმოადგენს ჩვენს მუნიციპალიტეტში. აქ არის საუბარი მანგანუმის მადნის არასწორი მოპოვების შედეგად ჩვენს მუნიციპალიტეტზე მიყენებულ ეკოლოგიურ მდგომარეობაზე. აქ საუბარი არის შემდგომ გეგმაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს იმ დაზიანებების აღმოფხვრა, რაც მიყენებული არის მანგანუმის არასწორი მოპოვებით ჩვენს მუნიციპალიტეტზე. იქნება ეს დეგრადირებული ნიადაგები, დაბინძურებული მდინარე, დაბინძურებული ჰაერი, სასმელი წყლების დაბინძურება. ყველა ამ პრობლემაზე საუბარი არის. ამ პროექტში საკმაოდ ვრცელი პროექტი არის. აუცილებლად საკრებულო მუნიციპალიტეტი მთლიანად, როგორც საკრებულო, ასევე მერია ჩართული იქნება აღნიშნული პრობლემების როგორც მოგვარებაში, ისევე მონიტორინგში შემდგომ და ასევე დიდი მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროსგან. საუბარი ჩვენ უკვე ჰქონდა აღნიშნულ პრობლემაზე და დაპირებაც არის, რომ აღნიშნულ პრობლემების მოგვარებაში დიდი მხარდაჭერა იქნება ცენტრალური ხელისუფლებისგანაც. რაც შეეხება მეორე საკითხს, თვითის განმავლობაში გახილული იყო 150 საკითხი, აქედან 9 განცხადება დადებითად იქნა დაკმაყოფილებული და გაიცა მოქალაქეებზე საკუთრების უფლების მოწმობები, ხოლო 17-19 მოქალაქის მიერ წარმოდგენილი განცხადება ვერ აკმაყოფილებდა კანონის მოთხოვნას და ამის შესაბამისად უარი ეთქვა აღნიშნულ მოქალაქეებს. ასევე იყო რამოდენიმე განცხადება, რომლებმაც მოქალაქეებმა ვერ წარმოადგინეს დამატებითი ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ადგილო ეს მიწები ნამდვილად წარმოადგენდა თვითნებულად დაკავებულ მიწის ნაკვეთებს და ამ ჯერჯერობით განხილვა არ შემდგარა აღნიშნულ საკითხებს. 2019 წლის ბიუჯეტი უნდა იყოს განსაზღვრული როგორც სოციალური, ისე ინფრასტრუქტურული, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, რომელიც ჩვენი მოსახლეობას მოუტანს კეთილდღეობას. თითოეულ მათგანს თხოვე წარმოედგინა თავის სტრატეგიული გეგმა, რომელიც
იქნებოდა ერთიან სივრცეში განხილული, როგორც საკრებულოს წევრებისგან, ასევე მუნიციპალიტეტის მერიისგან, ასევე იქნებოდა ჩართული ამ საკითხში მაჟორიტარი წარმომადგენლები, ასევე იქნებიან ჩართულები აუცილებლად, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და პირველ რიგში მათი ბიუჯეტია და ისინი უნდა იყვნენ აუცილებლად ჩართულები ამ საკითხში ჩვენი რაიონის მოსახლეობა თითოეული მათგანი, რადგან ჩვენ ერთად შევქნათ ჩვენი ჭიათურის უკეთესი მომავალი, შევიმუშაოთ ის კონცეფცია, რომელი კონცეფციითაც ჩვენი რაიონი იქნება წარმატებული. ჭიათურის მუნიციპალიტეტის მერია მცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციის მიზნით გიორგაძის, ჭავჭავაძის, ნიკოპოლისა და ტაბიძის ქუჩებზე სავარჯიშო ტრენაჟორები დაამონტაჟა. ტრენაჟორებისთვის სპეციალური მოედანი გაკეთდა და მსუბუქი კონსტრუქციით გადაიხურა, რაც მსურველებს შესაძლებლობას აძლევს წლის ნებისმიერ დროს და ნებისმიერ ამინდში ივარჯიშონ. ასევე დამატებით დამონტაჟდა გარე განათებებიც. შესრულებული სამუშაოები ჭიათურის მერის მოვალეობის შემსრულებელმა გივი მოდებაძემ სამსახურის უფროსებთან ერთად დაათვალიერა და ადგილობრივთა მოსაზრებები მოისმინა. ტრენაჟორების შესაძენად ბიუჯეტიდან 74,576 ლარი გამოიყო. სამუშაოები ტენდერში გამარჯვებულმა შეპესე ჯეოპარკმა შეასრულა. ადვე აქ ავიღო და იქ დავ კულტურის სახლის გვერდზე გააკეთეს. ადვე ასე 2 წლის წინ და იქ დავდიოდის და ახლა გააკეთეს და ყოველ დღე დავდივარ აქ ჩემს ძმასთან ერთად და ჩემ დაძმებთან ერთად. ვინაიდან ასეთი კარგი შედეგი გვაქვს, ჩვენ ვაპირებთ სხვადასხვა ადგილებზე კიდევ გამოვაცხადოთ ენერ დამატებით. პირველ ეტაპზე ფიქრობთ წელს ისევ 6 ლოკაცია დავამატოთ. Ну, მოთხოვნიდან გამომდინარე, უბნებში მოხდება ამათი გადანაწილება. ლევანდელი წელი ნაყოფიერია იმ კუთხით, რომ ვაპირებთ არა, უბრალოდ მიმდინარეობს სამ სკვერზე მუშაობა, ეს არის იაშვილის ქუჩის სკვერი და რამოდენიმე კვირაში იქნება დასრულებული, მიმდინარეობს აღმაშენებლის ქუჩაზე, იქაც რამოდენიმე კვირაში იქნება დასრულებული და სადაც ახლა ვიმყოფები ჭავჭავაძის ქუჩაზე არის ნაწილობრივ დასრულებული, მსოფლიო ბანკი დაგვეხმარა 40,000 ლარით მოხდა აქ სხვადასხვა დასასვენებელი პარკის მოწყობა. ჩვენ არ გავჩერებულოთ აღნიშნულ მდგომარეობაში და ვაპირებთ ჩვენ თვითონ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან დავასრულოთ აქ მოხსენებად არის დასასრულებელი მიმდებარე ტერიტორიები, თვითონ ქვაფენელია დასასრულებელი, აუზია დასასრულებელი და ამას ჩვენ უმოხრეს ხანში დავასრულოთ. ასევე მიმდინარეობს ფეხმავალი ეგრეთ წოდებული მშრალი ხიდის კინვის მიმდებარე ტერიტორიაზე დემონტაჟი და ჩვენ ვცდილობთ რომ აქ გავაკეთოთ ისეთ ნაგებობა, რომელიც უფრო მდგრადი იქნება და უფრო ქალაქისათვის მოხდენილი იქნება. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგიონული მედიის ჟურნალისტებისთვის საარჩევნო საკითხებზე ტრენინგი დაიწყო. სწავლების ძირითადი თემები საარჩევნო პროცესში მედიის როლი და საარჩევნო კანონმდებლობის სიახლეების მიმოხილვაა. საარჩევნო ადმინისტრაციის ცესკო სწავლების ცენტრის, საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის და შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის წარმომადგენლები ჟურნალისტებს დეტალურად აცნობენ საკითხებს კენჭისყრის დღეს ფოტო-ვიდეო გადაღების რეგულაციებზე, ასევე გენდერულ თანასწორობაზე, ინკლუზიური საარჩევნო გარემოს ხელშეწყობაზე, არჩევნების უსაფრთხოების საერთაშორისო სტანდარტების შესახებ, უსაფრთხო საარჩევნო გარემოს უზრუნველყოფის საკანონმდებლო მექანიზმებზე და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების თაობაზე, არჩევნების გაშუქების თვალსაზრისით, საერთაშორისო გამოცდილებაზე და გაშუქების ძირითად სქემებზე. ცენტრალური საარჩევნო კომისია სწავლების ცენტრთან ერთად და IFS-თან პარტნიორობით აგრძელებს ძალიან საინტერესო ტრენინგების სერიას, რომელსაც რამდენიმე წელია უკვე საფუძველი ჩაეყარა და რომლის მთავარი სამიზნე აუდიტორია გახლავთ რეგიონული ჟურნალისტები. ისინი ამ ტრენინგებზე მიიღებენ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას, რაც ეხება როგორც საარჩევნო მიმდინარეობას, საარჩევნო გაშუქების საკითხებს, საერთაშორისო სტანდარტებს, ასევე არჩევნებზე და უსაფრთხოებაზე იქნება საუბარი და რა თქმა უნდა იქნება საუბარი კენჭისყრის დღის რეგულაციებზე, ის რაც აუცილებელია იმისთვის, რათა იყოს უზრუნველყოფილი კარგი გაშუქება მიმდინარე საარჩევნო პროცესების. ამას გარდა, რა თქმა უნდა, აღნიშნული ტრენინგები, რომლებიც რამდენიმე ეტაპად ჩატარდება, უზრუნველყოფს კიდევ უფრო მნიშვნელოვან წინგადადგმულ ნაბიჯს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი არჩევნების ადმინისტრირებისთვის. ცესკო და სწავლების ცენტრი მედის წარმომადგენლებს სთავაზობს ძალიან საინტერესო საინფორმაციო სასწავლო პროგრამას, რომლის ფარგლებშიც მონაწილეები გაეცნობიან საკანონმდებლო სიახლეებს და მედის კომპეტენციას მიკუთვნებულ საკითხებს. ფიქრობ
რომ ეს სასწავლო პროგრამა ხელშეუწყობს მედის წარმომადგენლებს, რომ უკვე არჩევნების დღეს ეფექტიანად განახორციელონ მათ კომპეტენციას მიკუთვნებული საქმიანობა და რაც ხელშეუწყობს ამომრჩეველს, რომ არჩევნების დღეს გააკეთონ გააზრებული პოლიტიკური არჩევნები. Ყოველი ახალი არჩევნები ჩვენთვის არის ახალი გამოწვევა, მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად მაქვს გამოცდილება არჩევნების გაშუქების, ყოველ არჩევნებზე იცვლება კანონმდებლობა, არის ხოლმე დიდი თუ არა მცირე ცვლილებები მაინც და ამ ცვლილებების გაცნობა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღესაც გავეცანით არაერთ საინტერესო ცვლილებას, მათ შორის ფოტოვიდეო გადაღებასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენთვის არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი და ყველა იმ ინფორმაციას, რასაც მივიღებთ, უნებრივია გამოვიყენებთ პრაქტიკაში, რაც აი ხება ჩვენს მიერ გავრცელებული ინფორმაციას. გამომდინარე იქიდან, რომ პირველად მიწევს არჩევნების გაშუქება, ჩემთვის ყველა ის ინფორმაცია, რომელიც მე დღეს ტრენინგზე მიგა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ზუსტად ვიცი, რომ გამომადგება ეს ინფორმაცია იმით, რომ სწორედ გავაშუქო არჩევნების დღე. ღვინის მაგისტრი ლიზა გრანიკი ამერიკელ სომელიებთან ერთად საქართველოში იმყოფება და ქართულ ღვინოს ქართლსა და კახეთში ეცნობა. ტურის ფარგლებში ამერიკელი სტუმრები ღვინის მწარმოებელ 20-მდე კომპანიას და მარანს ეწვევიან. ღვინის ტურის ერთ-ერთი დღე ქვემო ქართლს დაეთმო, რომელიც საქართველოს მეღვინეობის ერთ-ერთი გამორჩეული რეგიონია. ამ ხარაში განსაკუთრებით აღსანიშნავია ბოლნისის მუნიციპალიტეტი, სადაც დღეისთვის ქვევრში ღვინოს 25 მცირე ღვინის მარანი აწარმოებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ბოლნური ღვინო არა ერთ გამოფენა დეგუსტაციაზე იყო წარმოდგენილი როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. ბოლნისში სტუმრები რამდენიმე მწარმოებლის ღვინოებს გაეცნენ. ღვინის მაგისტრზე და სომელიეებზე რეგიონის ღვინოებმა დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. მეღვინეების შეფასებით, ღვინის პროფესიონალების ვიზიტი ხელს შეუწყობს მათი ღვინოების პოპულარიზაციას საერთაშორისო ბაზრებზე. საქართველოში ყურძნის ასეთი მოსავალი არასდროს დაფიქსირებულა. ამის შესახებ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა განაცხადა. მისივე თქმით, აღნიშნულ სექტორში ზრდის დადებითი ტენდენციებია. იცით, რომ დასასრულს უახლოვდება რთველი. წელს საქართველოში რეკორდული მოსავალი დაფიქსირდა. წლევანდელი მოსავალი საკმაოდ ბევრი იყო და ინდუსტრიულად გადამუშავებულია 200,000 ტონამდე ყურძენი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ძირითადად აღრიცხვას ვაწარმოებთ კახეთის რეგიონში, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია რაჭის რეგიონი, სადაც გამორჩეული ადგილწარმოების დასახელების ღვინო ხვანჭკარა იწარმოება. 1000 ტონამდე ყურძენი უკვე გადამუშავებულია და ამდენი ყურძენი იქაც არასოდეს მოგვიწევია. ჩვენი ტენდენცია არის მზარდი, შენდება დამატებითი ვენახები, სანედლეულო ბაზა იზრდება. იზრდება ქართული ღვინის ექსპორტი, მოცულობა, კომპანიათა რაოდენობა და ეს მეტყველებს დადებით ტენდენციებზე, რომელიც ამ სექტორში გაგვაჩნია, განაცხადა მინისტრმა. ლიტვაში ქვეითებს გზის გადასასვლელებზე მობილური ტელეფონით საუბარი ან ტელეფონით სხვა ოპერაციების განხორციელება უკრძალეს. საგზაო მოძრაობის წესდებაში შესაბამისი შესწორება დღეს შევიდა, წერს დელფი. გადაწყვეტილების თანახმად, გზაზე გადასვლისას ქვეითებმა ისეთი არაფერი არ უნდა გააკეთონ, რაც მათ ყურადღებას გაუფანტავს. მათ შორის არ გამოიყენონ მობილური კავშირის საშუალებები. ლიბანის დედაქალაქ ბეირუთში თავისუფალ ჭიდაობაში ქალთა საერთაშორისო ტურნირი გაიმართა, სადაც საქართველოს ნაკრების სახელით მოასპარეზე ჭიათურის 27 სპორტული სკოლის მოსწავლემ თამუნა სამხარაძემ მეორე საპრიზო ადგილი დაიკავა. გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. ხვალ 6 ოქტომბერს აღმოსავლეთ საქართველოში ღამით მოსალოდნელია წვიმა, დღე კი უნალექოდ ჩაივლის. ჰაერის ტემპერატურა იქნება ღამით პლუს 12 გრადუსი სითბო, დღისით კი პლუს 22. ღამით ხანმოკლე წვიმას პროგნოზირებენ სინოპტიკოსები დასავლეთ საქართველოშიც. დღისით კი უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა ღამით პლუს 9 გრადუსი იქნება, ხოლო დღისით პლუს 21 გრადუსი სითბო.